პატარა ჟირაფის შესახებ მოგვიყვება, როგორც ჩვენ მაყურებლებს უთხარით, ეს არის ბლოგი, სადაც ყველა მშობელმა შეგიძლიათ ბევრი სასარგებლო რჩევა ნახოთ, როგორ დაუმეგობრდეთ თქვენ შვილებს და კოტე, რადგან შენც პატარა ბავშვი ვითხარ, მეც ყურადღებით მოусმენ, რომ იქნებ რამე გიშველო. დილა მშვიდობის, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მაკო კოტე ფილოსოფი, სრულიად საქართველოს. პატარა ჟირაფი, ეს არის თამუნა გაბისონიას ბლოგი, განკუთვნილი არის მშობლებისთვის, რომ ისწავლონ თავის შვილებთან ურთიერთობა, ანუ ასწავლონ, როგორ უნდა წაიკითხონ წიგნები, როგორ უნდა არითამაშონ ცუდი თამაშებით და აი ესეთი ხელნაკეთი ლამაზი ნივთები გააკეთონ. ეს ბლოგი ყველაფერს გვასწავლის, რა თქმა უნდა, და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარიც არის, რა თქმა უნდა, ისევ თამუნა გაბისონია და ჩვენი ორი პატარა მეგობარი ნიკუშა და მარიამი და ჩვენ დღეს ვიმყოფებით ჭავჭავაძეზე მდებარე კოფი ბრეიკში, კაფე არის და რატომ მოვედით აქ, მაგასაც ვიტყვი, რადგან წინ აქ სანამ შემობრძანდებით არის 4 დიდი ჟირაფი და რადგან ქვია თემას პატარა ჟირაფი, გადავწყვიტეთ რომ აქ მოსულიყავით. მოკლედ კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის თამუნა. დილა მშვიდობის. ჩვენ როგორც დავპირდით, მე პირველ რიგში უნდა ვაჩვენო ჩემი შედევრი გაკეთებული, მინდა ხო ჩემს ოპერატორს, ჩემი ნიკუშა, ჩემი მეგობარი როგორ დამეხმარა ამ არაჩვეულებრივი თოვლის ბაბუის გასაკეთებაში, თუ მოგწონთ, მაინტერესებს. ჩვენ ძალიან. თქვენ მოგწონთ? მაკო, შენ გეკითხები კოტე. კი, მომწონს ძალიან. ხათაშორის გუშინაც ჰქონდა ჩვენ ეს თემა, სადაც ჩვენი პატარა მაყურებლები ძერწავდნენ და მე და კოტეს პირდაპირ შეგშურდა, ჩვენც გვინდოდა რომ იგივე გავგაკეთებინა. თვითონ პროცესი სასიამოვნოა. პროცესი ისეთი სასიამოვნოა, მაგასაც გეტყვით ახლა ფიქრობ, საერთოდ თუ მე ნერვებს ამშვიდ. მე გავაკეთეს კოტე, მე შენი გაკეთებულია. მე აბა რა. კიდე რა მომშვით, მე გავაკეთე. მე აბა რა. მე ნიკუშა დამეხმარა მართლა. და მე ნიკუშა. მე როგორც თამუნა მითხრა, აი გაგაცნობთ ნიკუშას. ვიცი, გავიშანი თუ გაგეხმარა. თამუნა როგორც მითხრა, თიხაზე მუშაობა მართლა ძალიან ამშვიდებს ნერვებს და სასარგებლო ორგანიზმისთვის თამუნა სენსორული შეგრძნებებისთვის, საერთოდ განვითარებისთვის, ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხელით შეხება. და ეს ნერვული სისტემის განვითარებისთვის არის და ზოგადად ბავშვის განვითარებისთვის მცირეწლოვან ასაკში, ამიტომ ხშირად ფსიქოლოგები, სპეციალისტები ბავშვის განვითარების ურჩევენ, რომ პლასტელინით და მსგავსი შეხებასთან რო არის ესეთი სათამაშოები. სათამაშოები, კი, ბევრი არსებობს, წიგნებიც არსებობს ასეთი პატარებისთვის, სადაც ნაჭრებია შიგნით სხვადასხვა ფაქტურის, რომ ბავშვმა შეგრძნებები განივითაროს, იმიტომ რომ ეს უბრალოდ ისე კი არ არის, შეგრძნებას აქვს თავისი დატვირთვა ნერვულ სისტემაში და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არ ამარტო სასიამოვნო, არამედ ჯანმრთელობისთვის არის კარგი და მოდი ახლა გადავიდეთ ჩვენ ძალიან ლამაზ და ასევე მარტივ ნივთებს, რომელიც მე გავგიჟდი, იმიტომ რომ თამუნა რომ მითხრა როგორ არის, აი ეს მაგალითად გაკეთებული, აბა თუ გამოიცავთ როგორ შეიძლება გავაკეთოთ აი ეს ლამაზი სათამაშო. მაკო, შენ მაინც ჭკვიანი გოგო ხარ და გეცოდინება, მაგრამ ვერ მიხვდები, შანსი არ არის. ინის ბურთი თუ არა? ძაფი არ არის გამოყენებული? თითქოს მინის ბურთია და გარედან ძაფი დახვეული, არა? შევწდი? ბურთი არა, არა, გამჭირვალეა, გამჭირვალე, არაფერი არ არის შიგნით და როგორ შეიძლება აი ხო? ხო მეც? არა, არა, აი, ჰოპ, წარიელია. So I started a queue. თამუნა, მოდი, მოგვიყევი. არ ვერცეთო ვერ გამოიჩენ. თამუნა მოგვიყვება, ეხა ყურადღებით მოусმეთ, როგორ შეიძლება ამ ძალიან ლამაზი და ასევე მარტივი ნივთის ამზადება. მოკლედ, ეს არის ესეთი მეთოდით გაკეთებული. როგორია? პატარა ბუშტი, გაბერო იმ ზომაზე, რამ ხალხს გინდა რომ ესეთი სათამაშო იყოს გაკეთებული. შემდეგ იღებ ძაფს, ასველებ თეთრ წებოში და ახო გარედან ინფორმით რომ ნუ გვალი რო გამოვიდეს, შემდეგ უნდა გაშრეს ეს, შეგიძლია ფენიც გამოიყენო დაჩქარებისთვის და რო გაშრება ამ ბუშს ნემსით ვხეთქავთ, გამოგვაქ ამ სადმე ადგილს პოულობ და იქიდან და რჩება ესეთი ფორმა გარდან, მე გააფორმებ თქვენ როგორც გაგიხარდებათ ისე. ეს ჭყვიალა რაღაცები ძალიან ლამაზი და თან ასევე მარტივი გასაკეთებელი, ძალიან ადვილად კეთდება და ხარჯიც ძალიან ცოტა აქვს. ნინო, ძალიან ერთხელ კიდე ეკონომიური რო გიისმის. ბუშს გაბერავ და ბუშს ყურადღება. გამიმეო რა ბუშტი უნდა გაბერო, მაკო. ბუშს გასკლისავ მერე. ბუშტი შიგნით. ხო, ყოთა მაგიხსნას, მოდი. მე ავუხდი კვანტრო, მიხედე მაგავრობას შენ. აი მე მიხედავ ახლა, იმიტომ რომ მე აქ უფრო მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. ჩვენ ბავშვებიც აკეთებენ როგორც საკვირის საახალწო ნივთებს და მეც უკვე თამუნა ასე ვთქვათ მეორე ჩართვისთვის მომამზადა. აი ესე როგორ მოდი ახლა თან ერთი მინდა რომ გავაკეთო, ჯერ არ ვანახოთ. ერთი წუთით დამელოდეთ, მანამდე ამიხსნით, ავიღოთ ესეთ სინკონის წებო, ანუ თოფია სპეციალური, სადაც ესეთი ფორმით არის წებო, დნება
დენზე შეერთების დროს და უბრალოდ ამ კონუსის ფორმას ვაწყობთ. ეს ჩემი გაკეთებულია, ჯერ არ დამთავრებია, ხო? ხო, კონუსის ფორმაზე შეგვიძლია ვარსკვლავი დავამაგროთ და შემდეგ ძივებით და სხვადასხვა რაღაც ლამაზი საშუალებებით გავაფორმოთ. დავიღოთ ესე ლამაზი ბურთულა და ეს უბრალოდ მივაწებოთ. მოდი, აქედანაც ვა ჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ კარგად დაინახოს, აი რომ როგორ შეიძლება გავაკეთოთ. აი ხედავთ თქვენ, აი როგორ შეიძლება ეს მივიდეთ და უბრალოდ მივაწეროთ. გეა, ყველაფერი მარტივია და კოდეს ახსნა აღარ დამჭირდება. თქვენ ყველგან იყიდება აი სადაც რაღაც სახლის სარემონტო ნივთები რო იყიდება. წებოც. წებოც იქვე აქვს ხოლმე ამ ასეთ თოპთან ერთად იყიდება. ან შეიძლება ისეთ მაღაზიაში სადაც ძაფები და რაღაც გასაფორმებელი საშუალებები. ანუ პრობლემოთ შეიძლება. ყველგან ეხლა ალბათ ბევრი მშობელი გვიყურებს ჩვენ დარწმუნებული ვარ და რა რჩევას მისცემდი რომ მაინც ეს ბავშვები ესე თქო როგორ შევაჩვეთ აი ესეთ მუშაობას და თან სასიამოვნო ფიქრობ ეს ყველაფერი. ჩემი აზრით ბავშვები ადვილად შემოგიერთდებიან თუ თქვენ თვითონ ჩაერთვები და ნახავენ თქვენ თვითონ რომ მოგწონთ ხალისით. მშობელი. მშობელმა უნდა აჩვენოს მაგალითი და აუცილებლად ყველა ბავშვი ჩაერთვება შემდეგ და ეს არის ერთ-ერთი კარგი საშუალება იმისთვის რომ მოვაშოროთ ბავშვები კომპიუტერს და თუნდაც იმ არასასურველ რაღაც გარემოს გარემოს ყველაფერს ნუ რაც არ გვინდა რომ გააკეთოს აი ზუსტად ესეთი მსგავსი ტიპის საქმიანობით ეს ადვილად შესაძლებელია ეს შენ ბლოგი უნდა ნახონ შენი ბლოგი და დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი გაუმარტივდებათ და არც ისე რთული იქნება რადგანაც ბლოგზე ეს დეტალურად ამ ხოლმე აღწერილი რა როგორ შეიძლება გააკეთო ამიტომ ყველა შეიძლება ნახოს თუ რამდენად მარტივია აი სანამ გააკეთებ მეც ბევრი რამ მეგონა რომ ძნელი იყო მაგრამ მეც სანამ მოვედი აქ მივხვდი რომ სულაც არ არის ძნელი მთავარია მოინდომო და არ შეგეშინდეს მოკლედ მართალი ხარ თამუნა მოდი ეხლა მე მინდა რომ ჩვენ ნიკუშასთან და მარიამთან გადავინაცვლოთ და გაგაცნოთ სანამ დაგემშვიდობებოდეთ დილამშვიდობის ბავშვებო დილამშვიდობის ეს არის ნიკუშა დილამშვიდობის ეს არის მარიამი ეს არიან ძალიან ნიჭიერი ბავშვები რა ახლა გაჩვენებთ რა გააკეთეს მათ საახალწლოდ ესე იგი მოდი დავიწყოთ შენგან ნიკუშა ეს არის რა არის ეს სახლი სახლის სახლი ესეთი ნიკუშას ფანტაზიითა ეს ყველაფერი გაფორმებული ეს მისი თოვლის ბაბუა ხო აი ეს ძალიან ლამაზია რა სახლი განსაკუთრებით მომეწონა როგორ ნიჭი აი ეს სახლი თოვლის ბაბუა კიდე რა გვაქვს ვარსკვლავი აი ესეთი საახალწლო თან სხვა და სხვა ამ ყველაფერს როცა შენი ხელით არის გაკეთებული არა და რა თქმა უნდა და ეს უკვე ჯერ არ დაუთავრებია მაგრამ აწყობს ნაძვის ხეა ხო ეს საახალწლო შენ იცი რა მითხარი ან მოგწონს ეს ყველაფერი თიხაზე მუშაობა თუ აი რატო გადაწყვეტე რომ დაკავებულიყავი ამ საქმით ძალიან კაია მაგრამ ისე ზოგჯერ თუ სულ ამით დაკავებული ხარ მოგბეზდება და კომპიუტერს დაჟმა მართლა მოგინდება თუ ხარ პირიქით მოგინდება სიხასეც მშოობა. აი რაჭკვიანი ბიჭია თუ ხედავთ, ანუ ამიხსენ ძალიან მარტივად. ანუ შენ მიგითხა რომ ორივე სასტრებ ხო კომპიუტერთანაც იხარ და ან ბავშვებს რა რჩევას მისცემდი რომ როგორ განაწილონ თავისი თავისუფალი დრო. კომპიუტერთანაც შეჭიქით რამდენი ხან ძგდეთ ისე არ არის. და ესეს გააკეთეთ. ეს შენ ამბობ რომ ძალიან სასიამოვნოა ხო? კი. და თან ასე ვთქვათ გასართობიც. კი და ნერვულ სისტემას სამშვიდებს. შეხედეთ რა რჩევები მოგცეთ ნერვულ სისტემას სამშვიდებს. მე მგონი პატარა ბლოგერი კიდე მანდარი და ჩაანაცვლებს მალე თამუნა. მარიამთან უფრო ახლოს მივალ. მოიცა და შენი ჯექი, მოდი გაჩვენებთ. მარიამა რა სილამაზე აი ესეთი გული გაგვიკეთა როგორი ლამაზი. თქვენ ხედავთ ახლა ძალიან ლამაზია, ხედავთ. ეს არის მარიამის გაკეთებული. ას ესე ვთქვათ, ლამაზი თოვლის ბაბუა გაგვიკეთა მარიამა. აი ესეთი ლამაზი თოვლის ბაბუა. მგონი მარიამის თოვლის ბაბუა ყველაზე ძალიან გავს თოვლის ბაბუა. მარიამის კი, მარიამის თოვლის ბაბუა ყველაზე ლამაზია. გვაჯობა ქალბატონმა. აი ეს არის პეპელა, ხო მარია? ეს არის პეპე, ეს თან ორივე ბავშვის თავისენტი ფანტაზია. უბრალოდ თამუნამ თავიდან ასწავლა როგორ უნდა გაეკეთებინა და ეს ყველაფერი უკვე თვითონ მარიამის თოვლის ბაბუა. რა თქმა უნდა, თვითონ თავიანთ ფანტაზიით სრულიად განსხვავებულ რაღაცებს ქმნიან, მე არ ჭირდებათ მითითება ეს პირიქით სასურველია რომ მივცეთ სრული თავისუფლება ბავშვებს და თვითონ გააკეთონ რაც მოსწონთ. მე მარიამ სანამ ჩართვა დაიწყება და მითხრა რომ ესე იგი ერთი წლის წინ მივტოვებიო კომპიუტერი და იქნებ მითხრა რატო მივტოვე კომპიუტერი. იმიტომ რომ ესეთი რაღაცები ის გააკეთება მომინდა და ესეთ რაღაცა რომ გავაკეთე ერთხელ ისე მომეწონა რომ ესეთ რაღაცები. და მიატოვე კომპიუტერი ხო? ხედავთ? მარიამი რამდენი წლის ხარ შენ? 7 წლისაა და 1 წლის უკან მივატოვე კომპიუტერი და დაკავებულია ესეთი არაჩვეულებრივი საახალწო და არასაახალწო ნივთების გაკეთებით. ჩვენ ხედავთ და გვესმის ნინო, შენ თუ გესმის თორე.
მოკლედ მე მგონი თამუნა შენ არ დაგჭირდება ეხლა ახალი წელიწადის სათამაშოების ერთვასაში. კი, ვცდილობთ რომ ყოველ წელს აი შარშანაც გავაკეთეთ მსგავსი სათამაშოები, წელს უკვე უფრო მეც ვამატებთ და რაღაც უფრო მოგწონს რომ ჩვენი გაკეთებული აქვს ჩვენს ნაძვისხას, ვიდრე რა თქმა უნდა და მეც ალბათ ჩვენმა მშობლებმა გვიყურეს ჩვენ და მიიღეს რჩევები როგორ უნდა მოვწყვიტოთ ბავშვები კომპიუტერს, როგორც მარიამმა მიატოვა ერთი წლის წინ კომპიუტერი და ნიკუშამაც მოგცა რჩევები რომ შეგვიძლია დრო ისე გავანაწილოთ რომ ცოტა ხანი ვიჯდეთ კომპიუტერთან, ცოტა ხანი ესეთი დაუცმოთ ამ არაჩოლებულ ფიხას ხელოვნებას და გავაკეთოთ ძალიან ლამაზი ხელოვნება და გავილამაზოთ დღესასწაულებს თავალია. რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, მე უნდა დიდი მადლობა თამუნას შენ და ჩვენს მეგობრებს მარიამს და ნიკუშას, ესეთი კარგი და საახალწო ჩართვისთვის. მოკლედ ჩვენ უნდა დაგემშვიდობოთ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები. ძალიან დიდი მადლობა ნინო შენ, თამუნას, მარიამს და ნიკუშას იმისთვის რომ ამდენი რჩევა მისცეს ჩვენს მშობლებს და პრინციპში ყველას გვასწავლა მშობლებსაც და არამშობლებსაც მარტივად როგორ გავალამაზოთ ჩვენი სახლი და ნაძვისხე საახალწლოდ. პრაქტიკული იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ნაძვისხის სათამაშოები საკმაოდ ძვირი ღირს და დარწმუნებული ვარ, ბევრ ჩვენ მაყურებელს გამოადგებოდა ეს რჩევა.